სამთვიანი კომის შემდეგ რესტორან ჯოზეფთან სასტიკად ნაცემი 18 წლის ახალგაზრდა გარდაიცვალა. გამოძიების მასალებით ერეკელ თედლიაშვილს 20 თავდამსხმელი გაუსწორდა, თუმცა საბრალდებო სკამზე მხოლოდ ერთი პირი, თარაშ კანდელაკიზის, რომელიც დუმილის უფლებით სარგებლობს. მისი ადვოკატი სასამართლოში ცდილობს დაამტკიცოს, რომ ბრალდებული უმძიმესი ანგარიშტორების დროს მხოლოდ გამშველებელი იყო. დაღუპულის ოჯახს გამოძიებასთან პრეტენზიები არ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ სამართალდამცველებს არ ჩხუბში მონაწილე პირების იდენტიფიცირება და არც მტკიცებულებების მოპოვება უცდიათ. თედლიაშვილები ახლა ურთიერთობას სამედიცინო პერსონალთან არკვევენ იმ კლინიკაში, სადაც ნაცემი ახალგაზრდა მკურნალობდა. ჩვენი ჟურნალისტი ნათია ტრაპაიძე გვერდება პირდაპირ ეთერში დეტალებზე სასაუბროდ. ნათია, როგორ გაგრძელდება საქმის მსვლელობა და უმძიმდება თუ არა ბრალი თარაშ კანდელაკს? მიუხედავად იმისა, რომ 18 წლის თედლიაშვილი გარდაიცვალა და ის დღეს დაკრძალეს, საქმის პროკურორი ამ ეტაპზე ვერ აკეთებს განცხადებას იმასთან დაკავშირებით, შეიძლება თუ არა დაუმძიმდეს თარაშ კანდელაკს ბრალი, ანუ გადაკვალიფიცირდეს მისი ბრალდება 117-დან უფრო მძიმე მუხლზე. ყოველ შემთხვევაში დღეს საქმის პროკურორი სასამართლო პროცესზე საუბრობდა იმაზე, რომ ამ ეტაპზე მათ აქვთ მტკიცებულებები იმასთან დაკავშირებით, რომ კანდელაკმა ნამდვილად მიიღო მონაწილეობა ცემაში, რომელიც გამოც ხეული საკმაოდ ძიმე დაზიანებები მიიღო თედლიაშვილმა და ამას ადასტურებენ მოწმეებიც. პროკურორი ამტკიცებს, რომ საქმეში 18 პირია გამოკითხული, რომელთაგან უმეტესობა არიან ფაქტის უშუალო თვითმხილველები და შესაბამისად ის ამ ჩვენებებზე დაყრდნობით ისინი ამტკიცებენ, რომ სწორედ კანდელაკმა დაარტყა და კანდელაკი ურტყავდა თედლიაშვილს. თუმცა თქვენც აღნიშნეთ, რომ ამ საქმეში სხვადასხვა წყაროთი და მათ შორის ოფიციალური წყაროებიდანაც მიღებული ინფორმაციით 20-მდე ახალგაზრდა მონაწილეობდა დაპირისპირებაში, მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე სხვა მონაწილე პირების პასუხისმგებლობა გამოკვეთილი არ აქვს გამოძიებას, რის გამოც არაობიექტურობაში ადანაშაულებდა დღეს კანდელაკის დაცვა გამოძიებას. სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებაში ბრალდებული თარაშ კანდელაკი ამ დრომდე დუმილის უფლებას იყენებს. მან არც დღევანდელ სასამართლო პროცესზე თქვა, ცნობს თუ არა თავს დამნაშავედ იმ საქმეში, სადაც მისივე თანატოლი სამთვიანი მკურნალობის შემდეგ გარდაიცვალა. 18 წლის ერეკლე თედლიაშვილი დღეს დაკრძალეს. მისი ცემის ბრალდებით კი სასამართლოს განაჩენს მხოლოდ მოკრივე გიორგი კანდელაკის შვილი ელოდება. Тараш Канделаки полициям 9 ივნის დააკავა. ბრალდების მიხედვით ის უშუალოდ მონაწილეობდა დაპირისპირებაში, სადაც თედლიაშვილი სასტიკად ცემეს. საქმის მასალებით გორში რესტორან ჯოზეფთან მომხდარ დაპირისპირებაში 20-მდე ახალგაზრდა მონაწილეობდა. კანდელაკის ადვოკატი ამბობს, რომ გამოძიება ამ საქმეზე ობიექტურად არ ჩატარებულა, რადგან ჩხუბში მონაწილე ყველაპირი პროკურატურას იდენტიფიცირებული არ ყავს. შესაბამისად განსაჯელის სკამზე ახლა მხოლოდ თარაშ კანდელაკიზე ის, რომელზეც მისი დამცველი ამტკიცებს, რომ ჩხუბში გამშველებელი იყო. აქ არ არის დადასტურებული და იდენტიფიცირებული ირთაწრე, რომლებიც იღებდნენ მონაწილეობას ჩხუბში. ყველა მოწმის ჩვენებით, როდესაც დასტურდება, რომ მინიმუმ 15 ადამიანი იღებდა ჩხუბში მონაწილეობას და იდენტიფიცირება საგამოძიებო ორგანოს არ აქვს აღნიშნულზე გაკეთებული, აქედან გამომდინარე თქვენ გააკეთეთ დასტურა, რამდენად კომპეტენტურად, ამომწურავად და ობიექტურად ჩატარდა გამოძიება. ჩხუბში მონაწილე 20-მდე ახალგაზრდიდან, რატომ არის მხოლოდ ერთი თარაშ კანდელაკი ბრალდებული გაუგებარია. საქმის პროკურორის მტკიცებით სხვა პირების ბრალეულობაზე მტკიცებულებები არ აქვთ. სამაგიეროდ დადასტურებულად იციან, რომ 18 წლის თედლიაშვილს სპორტსმენი კანდელაკი ურტყამდა. თარაშ კანდელაკის დარტყმასთან დაკავშირებით არის არაერთი მოწმის ჩვენება და რაც შეეხება იმას, თუ რა ვერ დაადგინა გამოძიება, თითეული მტკიცებულება არის მოპოვებული და ყველა ვინც კი საქმეში ფიგურირებდა არის გამოკითხული. არაერთი მოწმია გამოკითხული და აქედან დაფიქსირებული არის კონკრეტულად ის ერთი დარტყმა, რაც განახორციელა ბრალდებულად. ჩხუბში რომ ბევრი ადამიანი მონაწილეობდა მომხდარიდან 3 თვის შემდეგაც, კარგად ახსოვთ შემთხვევის ადგილზე მცხოვრებთ. ბევრი ადამიანი მონაწილეობდა მომხდარიდან. კი, ბევრი ხმა, ბევრი ხმა ისმოდა, კი. მაგრამ აქეთ აქეთ ხრიდან არა ჩანს, იმიტომ აქეთ აიღოს არა, ზის ხარი არა ჩანს. ანუ ბევრი ადამიანის ხმა ისმოდა და ხმამდე ისმოდა, კი. ქალების ხმაც ისმოდა და ბიჭებისა უფრო ისმოდა. რესტორან ჯოზეფში კი, რომელიც კანდელაკების ოჯახის საკუთრებაა, 3 თვის წინ მომხდარის გახსენება არ სურთ. თვითმხილველების მონათხრობით კი ჩხუბი ახალგაზრდებს შორის სწორედ რესტორანში სიტყვიერი დაპირისპირებით დაიწყო და მიმდებარედ არსებულ საცხოვრებელ კორპუსთან ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა. მაშინ დაპირისპირების თვითმხილველები ამბობდნენ, რომ 18 წლის თედლიაშვილს გონების დაკარგვამდე ურტყამდნენ. არაფერი არ მოხდა, მიცემული იქნებოდა დღეს. არავინ არაფერი არ ვიცი,
ჩემო კარგო, აი მართლა არავინ არაფერი არ ვიცით. ყველა თანამშრომლებს გამოძიებასთან და ჯობია მათ საქმის დეტალებზე სამი თვე არ საუბრობს მოკრივე კანდელაკი და მისი ოჯახი. თავის გადამღებ ჯგუფს ისინი საცხოვრებელ მისამართზე არც დღეს დახვდნენ. საქმესთან დაკავშირებით პრეტენზია არ აქვს დაღუპული თედლიაშვილის ოჯახს. ისინი ამბობენ, რომ ენდობიან გამოძიებას და არ სვამენ კითხვას, რატომ არის დაპირისპირებაში მონაწილე 20 ახალგაზრდიდან მხოლოდ ერთი ბრალდებული. ჩვენი რწმენით ის ადამიანი, ვინც მიაყენა დაზიანება ერეკლეს, არის ბრალდებული და ელოდება სასამართლოს. რაც შეეხება დამძიმებას, ეს არის სუფთად პროკურატურის კომპეტენცია და ეს ამას არ უნდა ჭირდებოდეს დაზარალებული მხრიდან მოთხოვნა, მიმართვა და განცხადების